Me var Vako Martsiashvili, 21 წლის, თბილისიდან. Ეს არის ჩემი და. Ანა Martsiashvili, 5 წლის. Სადა გასწავლდეს? ეს კი. აი, აი გოგო ხარ, აი ეს. Ოთხი წლის წინ ვიყავი ნიჭიერში. Vako Martsiashvili! Ალში ვაწყობდი რუბიკის ოფს და ამის შემდეგ გამიჩნდა სურვილი, რომ მომეხსნა მსოფლიო რეკორდი. Და მოუხსენი კიდევ მსოფლიო რეკორდი და გავაუმჯობესე ამერიკელი კუბერის რეკორდი და ავაწყე 6 რუბიკის კუბი წყალქვეშ. Ამის გარდა კიდევ მაქვს 2 მსოფლიო რეკორდი მოხსნაულ ჯამში, 3 რეკორდი მაქვს მოხსნეული. 16 წლის ვიყავი, როდესაც ანა დაიბადა და თავიდან პირველი რაც მომფიქრა თავში, პირველ ეგრევე მინდოდა რომ მესწავლა რუბიკის კუბის საწყო, მაგრამ ძალიან პატარა რო იყო თავიდან ვერ სწავლობდა და ეხლა უკვე ვასწავლე. ვაკო ნიჭიერში მინდა. ესე უთხარი? ზათხარ? 1 2 3 წავიდა. რა უნდა გააკეთოთ ერთად ნიჭიერში? კუბიკის რუბიკი Rubik's Kubiki unda avatqot otkhari. Shekhedi in gogos da utmit. Rubik's Kubiki unda avatqot. Marti qadam chedav chebi vako. Me mogigeb, me unda mogigo. Vako rogori zmari, kho ar gabrazeb shemtkhavit. Ara. დღეს ნიჭიერში იმის გამო მოვედით, რომ ან გაიცნოს თელმა მსოფლიომ და მოხსნათ მსოფლიო რეკორდი. Ani, შეძლებ? კი. აბა ესე მანახ. აბა კარგად ამანახე? მაგარი ხარ. გამარჯობა. გამარჯობა. მოდი გიცნობ მარა რა. ეს პატარა სიყვარული. რა გქვია შენ? ანა. ანა, რამდენი წლის ხარ ანა? 5. რა უნდა გააკეთოთ? უნდა ვაწყო. Rubik-ი ფეხით და ხელით. მოჭა ფეხით ვინმეს უნდა მეაუწყია კუბიკ რუბიკი? შენ უნდა იყო პირველი? ერთი სული გაქვს რა სცენაზე გახვიდე, ხო? კარგი, მაშინ არ დაგაყოვნებთ, მე მგონი რომ მე ძალიან მაინტერესებს. წარმატებები. აბა. ოქედაიგნე. X-ი როა იკვდგებით, X-ი როა. ჯერ არავის არ აუწყია ესეთ პატარას ფეხით კუბიკ რუბიკია. ვაი! ვაიმე ეს ვინ არის? როგორ თამამად მიაბიჭებს ერთი სული ქონდა რომ გასულიყო სცენაზე. გამარჯობა ხალხო. გამარჯობა. გამარჯობა. ვაი, გამარჯობა. ვინა ხარ შენ? ანა მარტინესი 5 წლის. ვისთან ერთად მოხვედი ეს ბიჭი ვინ არის? ვაკო. ვაკო. ვაკო მარტინესი. მოიცა შენი ვინ არის ვაკო? ძმა. ვაა. ვაკოს გაზრდილია სხვათა შორის. ძმა. იცი რა მითხრა, რა უნდა გააკეთოთ ახლა აქ რატო მოხვედით? უნდა ვაწყო კუბიკი ფეხით და მოხ. ფეხით? ფეხით და მოხსნა სოფლიო რეკორდი. ვაა! სამთვეში ის ვაწყო. მოდი ჯერ ხელით ავაწყოთ ერთად, ხო? მედი მიუტანე დაშალონ კუბი. მოდი აბა ჩვენთან მოგვიტანე კუბიკი. მოდი ანა. იცით რომ მე ცხოვრებაში ერთი ხაზიც არ ამიწყვია და რამდენჯერ მიწია ვერან. შემოსიტო და ძუ ისე მოსიტო. იცი რა მითხარ, ვინ გასწავლა კუბიკების საწყობა? ვაკო. ვაკო. ვაკო, რა მაგარი ბიჭი. ვაკო, მაგრა აწყოს თვითონ? კი. კი. ვაკო წაწყობს. არა. შენ ერთი ხაზი მაინც აგიწყვია? არც არც არასოდეს აი ერთ ჩალიჩობ რო ავაწყო და ნუ ვე. შეგვიწავლო მე რე ერთი ხაზი საწყობა აი რაღაცა ხელა გოგო ვარ და არ ვიცი. რაღაცა რაც არ ვიცი ავშალე ავშალე. კი, აშკარად მაგარი აშლილი. მაქსიმალურად.
ცელქია, მაგრამ უნიჭიერესია. ვაკო, იცი რა გითხარი? აი 5 წლისას როგორ ასწავლეს ყველაფერი? თუ ეს რაღაცა ის არის გენეტიკური ნიჭი გაქვს თუ რა ხდება? აშკარად. ძნელი არის, მაგრამ აიც მოვახერხეთ. Ну, სიყვარული აქვს, მე რომ იყურებდა, გამოვედი მეც. ამასაც მომუნდა რომ ეხლა გამოვიდეს და ხალხმა გაიცნოს. ვისწავლე? კი, მე ჩემით ვისწავლე. ეხლა განახევთ აწყობას, ჩვენ ერთად დავაწყობთ. ერთად დავაწყობთ რუბიკის კუბს. ანუ ჯეუნა შეისწავლოთ ესე იწყება ეს პროცესი. ნახეთ სამი რამდენიმე წამი უყურებ. ნახე რაღაცა და 2 3 წავიდა. მაიმე. პატარა თითუკები. პატარა მოციქნული თითუკები დაწყობს ახლა. ერთი ხელით. ერთი ხელით. ო ძალიან საყვარლები ხართ ორივე. ძალიან. ერთი ხელით დაწყობს ვაკო, მეორე ხელით ანა. სხვათაშორის ვაკო ცაცია. დაანასაც უნდა რომ ცაცია იყოს, მაგრამ რა მაგარია უფროს ძმასთან ერთად თამაში. ერთად ხო. შენ აქ რო არ არიან ახლა? აქ არ არიან ახლა. თვითონი არ ხარ ელიანაც. შეხედეს და დაიწყეს. ცოტა დარჩა. აუ რა მაგარია. ანა შეიძლება რომ აწყოს რუბიკის კუბი ფეხით და მოხსნას მსოფლიო რეკორდი. ამისთვის დაგჭირდება საქართველოს რეკორდების ფედერაციიდან დამხმარე. მოვიწვიოთ სცენაზე ქოთ. ნახეთ შეხვდება ახლა ნიჭიერის სცენაზე. ვაკო, იცი რა გითხარი? რეკორდი რა შემდგომარეობს? დროში თუ ფეხით რო აწყობს? ანა არის მსოფლიოში ყველაზე პატარა ადამიანი, ვინც აწყობს რუბიკის კუბს ფეხით. ჯერ არავის არაუწყია. აიმე, ამ ფეხით ფეხზე, ჩვენ მინიმუმ ფეხზე ავდგებთ. ფეხზე ავდგებთ. ეს კუბის მინიმალური გაშვება მსოფლიო რეკორდების, საქართველოს რეკორდების. კიდე ავშალო? საყვარელო, რუსკამ დაგიშალე. რუსკა უყვარს ძალიან. ანა, შენ იცი ეს რას ნიშნავს? ანუ პირველი გოგო იქნები მსოფლიო ლიოში პირველი ვინც დააკეთე და მე ყოველს მოუნდება რომ შენაირად გააკეთო ერთი სული როგორ გულშემატკივრო ქანა საყვარელო გავახრევოთ ბრავო ვაიმე სულთან მე ვიყიდე მაგარია თქვენ შორის სხვაობა 16 წელი 16 წელი ძალიან საყვარლები არიან ანუ ჩვენ რა დრო გჭირდება ახლა ამისთვის არ არის განსაზღვრული დრო, შეიძლება 5 წუთი დაჭერდა, შეიძლება ნაკლებია. დროში არ ვარ შეგვიძლია. ანუ ასაკი ანა იქნება პირველი პატარა გოგონა, რომელიც გააკეთეს. ყველაზე პატარა გოგო, რომელიც გააკეთეს. მაშინ წარმატებებს ავდექი და უყურებთ აი ამ სოფლიო მოვლენას ნიჭიერის სცენაზე 5 წუთის ანა ამყარებს რეკორდს. მე მგონი რომ სიჩუმე უნდა ჩვენ დავიწყეთ რეკორდის დამყარება. მეც მოვდივარ და არ შემილია ხო? დაწერა და გეტყვი შეხარ და დაიწყე ხო? ფეფუცები თუ რა? ხარ. და ხარ? 1 2 3 დავიწყე. სამზომი ჩაერთო. მიდი მიდი არი ჩქარ. მიდი არ გვეჩქარება არსად. მიდი ჩემოსიცოცხლე. მე საყვარელო შენ. მანიკურები წაუსვია ფეხუკებზე. მიდი, ჩემო გოგო, მიდი. მიდი, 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 მიდი. იმედია? აწყობს ამ ისე. ვაკო, როგორ მივდივარ? კარგად. კარგად. შენ ხომ არ ღელავ? კი. ვაკო, დაეხმარე ხომ? ფეხუცები, ალ დაეღალო. მიდი რა, მიდი რა. მიდი, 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 კაი გოგო ხარ. თეთა რართულია, ანა, რა ყოჩაღი გოგო ხარ. როგორი კონცენტრირებულია? როგორი მუშავს ტვინი და ფეხები. აჰა. ზედა საფრთხის დარჩა. მეტირება ეგეთ რაღაცა, მე მგონი გამოჩნდა. Thank you.
შემატკივარი არის არის დედა ოთახში არის და ვიცი რომ ძალიან რუსი არის ოთახში არის და ძალიან ბაკო სწორად მიდი ვართ მიდი სწორად კარგად მიდი კი მე როგორ ნერვიულობ მიდი შენ არის ნერვი არა არა რასაც არა ერიმება ხანდა როგორი გოგოა ძალიან მიდი არიჩქარო кайგო არიჩქარო არიჩქარო დამშვიდე არავის არ გვეჩქარება ჩემპიონაც ორიც დარჩა ორიც დარჩა ჩემს პატარა ფეხუნებით აკეთებს ამას პატარა ფეხუნებით ვაიმე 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 დაკაცა კონცენტრაცია როგორი შე ფოიზამს აიო ყველაფერი დარჩა არა არა ტაში არა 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 ტაში არა გამარჯობა არა არა ზადრო დაგიფიქსირ დათქვა. მანამ რეკორდის დამყარება შეძლო 2:57. 2:57 ახლა. 2:57. მე თუ და ჩამეხუდო რა ჩქარა ჩამეხუდო ჩქარა ჩქარა. ხალხო ფეხებით 5 დღის ასაკეთებს. ესე იგი, ანამ ისეთი რაღაცები გააკეთა ამ სცენაზე, რომ მინდა ყველა პატარამ შეხედოს ანას, გარდა იმისა, რომ რეკორდი დაამყარა, ასეთი კონცენტრირება, ასეთი გონიერება, ასეთი მიზანდასახულობა და ესეთი მოქნილი ფეხები. ფეხები. თიკა, მე ვიცი სადაც მიდიხარ. დაადგია მე ფეხი, მიდი. ფლიოში ყველაზე მაგარი ძმა და ყურადღების გარეშე. მართალია, ყველაზე მაგარი. იცი რა, შენ ძალიან დიდი ფაქტორი ხარ აი ამ წარმატებაში. მე მგონი მთავარი. და აი მე და სტეფანეს ქონდა ეს რომ გიყურებდით ერთად ისე თამაშობდით. აი ჯანსაღი ურთიერთობების რაღაცა დეფიციტი მაქვს მე ეტყობა, იმიტომ რომ ამის ნახვა იყო ჩვენთვის ძალიან ამაღელვებელი და გიოსი ხარ. მოკლედ, რეკორდი 1. ხო და რეკორდი 2. რეკორდი 2.
დღეს დაამყარა ანა მარჩილაშვილმა მსოფლიო რეკორდი და გახდა ყველაზე პატარა ადამიანი მსოფლიოში, რომელმაც ააწყო კუბიკი რუბიკის კუბი. ანა დღევანდელი სამყაროლი დაიწყო 7 თვისა და 15 დღეს. აღსანიშნავია ის, რომ დიდი წვლილი აქვს ვაკოს, რადგან ვაკო არის მრავალგზის მსოფლიო რეკორდსმენი და მან აღზარდა თავისი პატარა დაიწყო. ეხა უკვე ბაჭი მადლობა. არა. შენ მადლობა. შენ მადლობა. შენ. მოდი, ეხა ჩავით სხვა. მე მიხედავ. ანა. ეს შენია? მე მე რა სასწაული ურთიერთობა. ხო არ გონიათ რომ ფეხები მოწესრიგებული არ აქვს? საოცრად ხომ არ გონიათ? მანიკური. ფეხზე საცხი და ყველა. რომაზე მარიკურები რეკორდის დასამყარებლად მოვიდა აქ რა. ვაკო, ბედნიერი ხარ? იძან. ბაჭიან ჯერ ვერ შეიძლება. და ვაკო, როგორ გულშემატკივრობდა, ცემლები ვერ შეიკავა, ხო? აი, როდესაც უკვე ხარ, რომ დასასრულს უახლოვდება და ააწყო და დაამყარა სოფლიო რეკორდი, აი, ცემლები ვერ შეიკავა, ვერც ძმამ, ვერც აგერ დეიდამ. და ვერც რუსკა მაგას. და ვერც ჩვენ, ვერც მე პირადად არ ვარ ეგეთი სენტიმენტალური. ეს ურთიერთობა დაძმის მართლა წარმოა. აი, პატარა ფეხუკებით ამას რაკეთებ? იყოს საოცარი სანახაო. მითხარით, ეხლა რომ ნახევარფინალისტვის შეგვიძლია კიდევ ერთი სასწაული მოვახდინოთ. ხო შეგვილია? ამიტომ დაგვირდით, ხო რომ რაღაცა საოცარი ნომერი გვექნება. შემდეგ თუ ისეთ რაღაცას ნახავ, რაც არასდროს არ ვინახავ. აჰა, მე მინდა რომ ანა იყოს მაგალითი ყველა აი ამასაკის და მომდევნო ასაკის ბაშებისთვის, იმიტომ რომ სამწუხარო თუ საბედნიეროდ დღეს ბაშების გათობა და დედა მომიდა. დედა, თუნდა უფრო მადლობა ორი არაჩეულებრივი შვილისთვის. ორივე ერთმანეთზე უკეთესი ყავს. мама! мамაც მომიდამ. ვაიმე! რა მაგარი, რა მეტყველება. არ ვიცი, მე პირადად ბედნიერების წუთები განვიცადე თქვენთან ერთად. ეს იყო აი მართლა ბედნიერება. სცენაზე იყო რეკორდთან ერთად ოჯახური სიყვარული. დაძმის ურთიერთობას ცრემლების გარეშე ვერ უყურებდი. მადლობა თქვენ ამისთვის. მადლობა თქვენს. გილოცა, თქვენი ქალიშვილი რეკორდსმენია მსოფლიოში პირველი ნომერი თავისი მიმართულებით. მოგესალმებით ყველას. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას, ყველაფრისთვის და საერთაშორის ვაკოს გაზრდილი ანა. კი, ეტყობა, ეტყობა. ჯერ მარტო ამ ურთიერთობისთვის გეკუთვნით ეს ოქროს ღილაკი, იმიტომ რომ ნამდვილად დეფიციტია ესეთი ურთიერთობების და აი რაღაც უხილავი ენერგია მოდიოდა ჩვენამდე, რომ ყველაფერი იმდენად ჯანსაღი და სწორი იყო, რაზეც ღირებულებები ადამიანების უნდა იყოს ზოგადად და სასწაულია მოკლედ ეს ყველაფერი და აი ძალიან დიდ მადლობა. სულ რო არაფერი არ თქვათ, მე ღრმად მჯერა რომ თქვენ ხართ ძალიან კეთილი და ძალიან მაგარი ოჯახი და დიდი მადლობა ამისთვის. უმესი მადლობა. ერთი სული გვაქვს როდის დაბრუნდებით? ისე ნიჭერის სცენაზე. ისეთ რაღაცას. კიდევ ერთხელ ყველაზე მაგარი კომპლიმენტები ანა. სოფლიო რეკორდსმენი. ანა, დავედი, ეხლა ასე ვიწორაოთ მოგეთ. ჩაიმი, გელოდები, შემდეგ მუშიგერა და ნახევარ ფინალში. როგორი ფეხსა? გუნდი დავაჭილი. გაბადრული ვიდავ. აი წარმოთ რა ვეთქვი, რა ვეთქვი. ამ ესეთ ხალხზე დგას ზოგადად დედამიწა. კაცობრიობა. ზუსტად სტეფანე მაგაზე დგას დედამიწა. აი დღეს აქტრიალებდა ნამდვილად. აუ შე, მაგარი გოგო ხარ, იცი? ხელცმ სოფლიოში ყველაზე მაგარი გოგო ხარ, გიულოცო. რა მაგარი გოგო ხარ. ანა, როგორ ვინერვიულეთ და როგორ მარტივად გაარჩი თავი. რა ზიზა, იცი, რას მაყრი ამ ჭუიანს. აგად. კარგად. კარგად, წარმატებები, გაიხარე თავი. რა მაგარია. ყველამ ვიტირეთ და წარმომიდგენია მშობლები როგორი სიამაყე ფურსებიან ახლა, იმიტომ რომ ორივე შვილი მსოფლიო რეკორდსმენი და თან აი რაღაცაში კი არა, ესეთ კარგ რაღაცაში. ჩემმა შვილმა ვერ ისწავლა დედა და მამა.
რა მოვიდა სახში? ბაბა ესე. ბავშვი იგივე ასაკის კუბიკ რუბიკსაც ყოფდა.